რელიგიის სარწმუნის თავისუფლების სალექციო კურსის შემდეგი საკითხი არის ამ უფლების ინდივიდუალური და კოლექტიური ასპექტები. ანუ პერსონალური განზომილება და კოლექტიური, ანუ ინსტიტუციური განზომილება. როგორც აღინიშნა, რელიგიის სარწმუნის თავისუფლების გამოხატვა შესაძლებელია მოხდეს როგორც ინდივიდუალურად, ასევე სხვებთან ერთად. ანუ ეს უფლება თავის თავში აერთიანებს ამ ორ ასპექტს, ინდივიდუალურს და კოლექტიურ ასპექტს. იმდენად, რამდენადაც ჩვენი სალექციო კურსი მთლიანად ინდივიდუალურ ასპექტებს, ამ უფლების ინდივიდუალურ ასპექტებს ეთმობა, ამ სალექციო საკითხის ფარგლებში ჩვენ მხოლოდ ინდივიდუალურ ასპექტებს, მხოლოდ კოლექტიურ ასპექტებთან მიმართებით განვიხილავთ, ანუ ამ ორ სფეროს შევადარებთ ერთმანეთს და დანარჩენ დროს დაუთმობთ კოლექტიური და ინსტიტუციური ასპექტების მოკლე მიმოხილვას, იმისთვის რომ ზოგადი წარმოდგენა შეიქმნას ამ საკითხებზეც, რომელიც მოცემული არ იქნება ამ კურსის ფარგლებში. ისევე როგორც გამოხატვის რელიგიის სარწმუნის განკერძოებით ან საჯაროდ გამოხატვა არ შეიძლება გაგებული იქნეს ერთმანეთის გამომრიცხავ ალტერნატივად, ასევე ამ უფლების სარგებლობა ინდივიდუალურად ან კოლექტიურად არ შეიძლება ერთმანეთის გამომრიცხავად იქნას გაგებული და შესაბამისად სახელმწიფომ არ შეიძლება შეიმუშაოს ესეთი კანონმდებლობა ან ეწეოდეს ესეთ პრაქტიკას ამ კანონმდებლობის აღსრულების თუ ახორციელებს გარკვეულ პოლიტიკას, რომელიც იმ პირებს, ვინც ინდივიდუალურად გამოხატავს საკუთარ რელიგიურ მრწამსს, აეკრძალოთ ამ უფლებით კოლექტიურად სარგებლობა ან პირიქით. აბსოლუტურად თანაბრად არის დაცული ეს ორივე უფლება და ის შეიძლება ეს უფლებები შეიძლება ამ უფლებით სარგებლობა შეიძლება როგორც ერთდროულად, ასევე ერთმანეთის პარალელურად, ასევე ერთ-ერთი მათგანით. ეს წარმოადგენს ადამიანის არჩევანის სფეროს და კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს, რომ ისინი ერთმანეთის გამომრიცხავი კატეგორიები არ არის. ერთმანეთის გამომრიცხავი ალტერნატივები არ არის. შემდეგი საკითხი ამ ორ კატეგორიასთან დაკავშირებით არის ის, რომ მთელი რიგი რელიგიები, პრინციპში რელიგიების უმეტესობა რელიგიურ პრაქტიკას უკავშირებს გარკვეულ რელიგიურ პრაქტიკებში ითვალისწინებს გარკვეული ტიპის კოლექტიურ ღვთისმსახურებებს, როგორც სავალდებულო პრაქტიკას. შესაბამისად, რწმენის თავისუფლება, ანუ რელიგიური მრწამსის გამოხატვის უფლება, ღვთისმსახურების უფლება შეიძლება ავტომატურად მოითხოვდეს, თავისთავად მოითხოვდეს ამ უფლებით სარგებლობას იმ პირთა წრეში, ვინც ერთ და იმავე რელიგიას იზიარებს. მაგალითად, კონკრეტულად რომ დავასახელოთ, თუნდაც ღვთისმსახურების ის ფორმა, რომელიც მოითხოვს ღვთისმსახურის ჩართულებას რელიგიურ რიტუალში, რომლის მონაწილეებიც არიან მორწმუნეები, ეს ავტომატურად გულისხმობს ამ უფლებით კოლექტიურად სარგებლობას. ამას ხაზს უსვამთ იმდენად, რამდენადაც კოლექტიური ამ უფლების კოლექტიურად გამოხატვა პრაქტიკულად შეიძლება იყოს იმდენად სავალდებულო, რომ აზრი დაეკარგოს ამ რელიგიის სარწმუნის გამოხატვას ან კონკრეტული რელიგიური მრწამსის ქონას, თუ კი უზრუნველყოფილი არ იქნება ამ უფლებით კოლექტიურად სარგებლობის შესაძლებლობა. შემდეგი საკითხი ამ მხრივ არის ის, თუ საკუთრივ რას წარმოადგენს კოლექტიური და ინსტიტუციური უფლებები. აქ ორი კატეგორია უნდა გამოვყოთ. ერთი კატეგორია ეს არის რელიგიური თემის უფლებები და მეორე ეს არის რელიგიური გაერთიანების უფლებები. განმარტოთ, რითიც განსხვავდება ეს ორი კატეგორია ერთმანეთისაგან. ამ შემთხვევაში ჩვენ რელიგიური თემის ქვეშ მოვიაზრებთ რელიგიურ ჯგუფს, რომელსაც არ გააჩნია სამართლებრივი სტატუსი, ანუ ის არ არის რეგისტრირებული კანონმდებლობის თანახმად, კანონმდებლობის შესაბამისად, არამედ უბრალოდ სარგებლობს უბრალოდ ერთობლივად ახორციელებს გარკვეულ რელიგიურ პრაქტიკებს. ხოლო რელიგიურ გაერთიანებების ქვეშ იგულისხმება ის რელიგიური ჯგუფები, რომლებსაც კანონმდებლობის შესაბამისად მოპოვებული აქვთ შესაბამისი იურიდიული პირის სამართლებრივი სტატუსი და მოქცეული არიან იმ საკანონმდებლო რეგულირების ქვეშ,
რასაც ესა თუ ის ამა თუ იმ ქვეყნის კანონმდებლობა ითვალისწინებს. საქართველოს კანონმდებლობით, როგორც აღნიშნეთ, საკმაოდ ლიბერალური მიდგომაა ამ მხრივ კანონმდებლობაში გამოყენებული, კერძოდ სავალდებულო არ არის რელიგიური გაერთიანების დაფუძნება, არამედ ეს წარმოადგენს რელიგიური თემის არჩევანს, მათ შეუძლიათ საქმიანობა განახორციელონ ისე, რომ არ მიიღონ იურიდიული პირის სამართლებრივი სტატუსი და ასევე შეუძლიათ მიიღონ ეს სტატუსი, თუკი მათ ასეთი სურვილი ექნებათ. აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, ჩნდება სახელმწიფოს ვალდებულებები, რაც გულისხმობს იმას, რომ კანონმდებლობა მაქსიმალურად უნდა იყოს იმგვარად ჩამოყალიბებული, ეროვნული კანონმდებლობა მაქსიმალურად ისე უნდა იყოს ჩამოყალიბებული, რომ რელიგიურ თემს, რელიგიურ ჯგუფს სავალდებულო საკუთარი უფლებებით კოლექტიურად სარგებლობისთვის, ანუ ძირითადი უფლებებით კოლექტიურად სარგებლობისთვის, მაგალითად ერთობლივი ღვთისმსახურების უფლების მოსაპოვებლად არ უნდა სჭირდებოდეთ აუცილებლად სამართლებრივი ფორმით დარეგისტრირება და იურიდიული პირის სამართლებრივი სტატუსის მიღება. ანუ მაგალითად სხვა მექანიზმებით, მაგალითად შეკრებისა და გაერთიანების თავისუფლებით, რომელიც ზოგადი უფლებაა და არა კონკრეტულად რელიგიური გაერთიანების უფლება, უნდა იყოს უზრუნველყოფილი რელიგიური თემის შესაძლებლობა, რომ ერთად შეიკრიბონ და განახორციელონ ერთობლივი ღვთისმსახურება. ცხადია, ეს უფლებაც ისევე როგორც რელიგიის გამოხატვის თავისუფლება ზოგადად არ არის აბსოლუტური და ამ მხრივაც შეიძლება არსებობდეს შეზღუდვები, მაგრამ არსებითად ეს ასეთ შესაძლებლობა სახელმწიფოს კანონმდებლობით უნდა იყოს უზრუნველყოფილი. ამგვარად ერთნაირად მნიშვნელოვანია აი ამ ვალდებულების შესრულებისას სახელმწიფომ დაიცვას ორივე ასპექტი ამ ვალდებულების. ერთის მხრივ სავალდებულო არ უნდა იყოს და აუცილებელი არ უნდა იყოს რელიგიის არწმენის თავისუფლების კოლექტიური ასპექტით სარგებლობისთვის, სავალდებულო არ უნდა იყოს სამართლებრივი ფორმით რეგისტრირება, ხოლო მეორეს მხრივ თუ კი რელიგიურ თემს და რელიგიურ ჯგუფს ექნება ასეთი სურვილი, სახელმწიფო ამის შესაძლებლობებს უნდა ითვალისწინებდეს და ამ შემთხვევაში დაცული უნდა იყოს მინიმალური მოთხოვნები, კერძოდ ადამიანის უფლებათა სასამართლოს პრაქტიკის თანახმად ის კრიტერიუმები და მოთხოვნები, რომელიც გათვალისწინებულია რელიგიური გაერთიანების დაფუძნებისთვის, არ უნდა იყოს იმაზე უფრო რთული და იმაზე უფრო მკაცრი, ვიდრე სხვა ტიპის სამოქალაქო გაერთიანებებისთვის არის გათვალისწინებული, იქნება ეს პროფესიული კავშირები თუ ნებისმიერი სახის კერძო სამართლის სუბიექტებისთვის გათვალისწინებული კრიტერიუმები. შესაბამისად, ამ მხრივ აუცილებელია, რომ არსებობდეს როგორც არჩევანის თავისუფლება, ასევე არჩევის შემთხვევაში, რეგისტრაციის არჩევის შემთხვევაში შესაბამისი მოთხოვნები არ უნდა იყოს განსაკუთრებით მკაცრი და პრინციპულად განსხვავებული სხვა ტიპის გაერთიანებებთან დაკავშირებით არსებული მოთხოვნებისგან და კრიტერიუმებისგან. ამ მხრივ ჩვენ პრაქტიკულად შევეხეთ რელიგიური თემის უფლებას, კოლექტიურ უფლებას, ერთ-ერთ კოლექტიურ უფლებას, ეს არის რელიგიური გაერთიანების დაფუძნებისა და იურიდიული პირის სამართლებრივი სტატუსის მოპოვების უფლება. რაც შეეხება მეორე და უფრო მნიშვნელოვან და ფუნდამენტურ უფლებას, რომელიც ერთნაირად ვრცელდება როგორც რელიგიურ თემებზე, ასევე რელიგიურ გაერთიანებებზე, ეს არის ავტონომიურობის პრინციპი და ავტონომიურობის უფლება, რაც საკმაოდ მკაცრად უნდა იყოს დაცული სახელმწიფოს მხრიდან. კერძოდ რელიგიური თემის ავტონომიურობის უფლება გულისხმობს იმას, რომ რელიგიურ თემს უნდა კონდეს მინიჭებული პრაქტიკულად სრული შესაძლებლობა, რომ საკუთარი ორგანიზაციული სტრუქტურა, ისევე როგორც საკუთარი დოქტრინა სახელმწიფოსგან ან სხვა პირებისგან, ნებისმიერ სხვა პირისგან ჩარევის გარეშე ჩამოაყალიბოს და შესაბამისად თავის საქმიანობა წარმართოს იმ პრინციპების მიხედვით, რომელსაც ის საკუთარი ავტონომიურობის ფარგლებში აყალიბებს. ამ უფლებით სარგებლობს როგორც აღინიშნა რელიგიური თემით და რელიგიური გაერთიანებაც, თუმცა რელიგიური გაერთიანების შემთხვევაში ეს ავტონომიურობა შეიძლება მხოლოდ ფორმალურ შეზღუდვებს დაექვემდებაროს იმ თვალსაზრისით, რომ იურიდიული
პირის სამართლებრივი სტატუსის მოპოვება შესაძლოა დაკავშირებული იყოს გარკვეულ ვალდებულებებთან რეგლამენტირების, მაგალითად რეგისტრაციისთვის აუცილებელი იყოს გარკვეული ტიპის ორგანიზაციული სტრუქტურის მითითება. ანუ ამ შემთხვევაში რელიგიური თემის ავტონომიურობა დაცული იქნება იმ თვალსაზრისით, რომ ის თავად განსაზღვრავს საკუთარი რელიგიური ორგანიზაციის სტრუქტურას, შიდა სტრუქტურას, ხელმძღვანელობის იქნება ეს თუ წარმომადგენლობის და ასე შემდეგ, თუმცა სახელმწიფომ შეიძლება მოითხოვოს, რომ ეს სტრუქტურა, შიდა ორგანიზაციული სტრუქტურა იყოს დაფიქსირებული და აღწერილი. ნებისმიერ შემთხვევაში სახელმწიფოს მოთხოვნები ავტონომიურობის პრინციპს, ავტონომიურობის არსს არ უნდა ზღუდავდეს და აზრს არ უნდა უკარგავდეს, ის უნდა იცავდეს ამ ავტონომიურობას. თავის მხრივ რელიგიური გაერთიანების თუ რელიგიური თემის ავტონომიურობის პრინციპი ემყარება სახელმწიფოს სეკულარიზმისა და რელიგიური ნეიტრალურობის პრინციპს, რაც იმას გულისხმობს, რომ ერთმანეთსაგან სახელმწიფო და რელიგიური თემები და ორგანიზაციები გამიჯნული უნდა იყოს როგორც ინსტიტუციურად, ასევე სახელმწიფოს პოლიტიკა თუ სახელმწიფო საკანონმდებლო საქმიანობა და კანონმდებლობის აღსრულება თავისუფალი უნდა იყოს არა მიზანშეწონილი რელიგიური გავლენებისგან. რაც შეეხება რელიგიურ ნეიტრალიტეტს, სახელმწიფოს აქვს ეს ვალდებულება, რომ მან საკუთარი სეკულარული თუ საკუთარი საკუთარი ვალდებულების განხორციელებისას საკუთარი გადაწყვეტილებები არ დაუკავშიროს ერთ რომელიმე კონკრეტულ რელიგიურ გაერთიანებას. ანუ მან დაიცვას ნეიტრალიტეტი რელიგიურ თემებს შორის და ასევე უფრო ფართო მნიშვნელობით სახელმწიფო ნეიტრალური უნდა იყოს რელიგიურ საკითხებთან დაკავშირებით იმ თვალსაზრისით, რომ ერთმანეთსაგან განსაკუთრებით ერთმანეთსაგან უპირატესობა არ მიანიჭოს თქვათ რელიგიურ კუთვნილებას ან ზოგადად რელიგიურობას და მეორე მხრივ როგორც აღნიშნეთ კონკრეტულ რელიგიურ თემს. შემდეგი საკითხი კოლექტიურ ასპექტებთან დაკავშირებით, ინსტიტუციურ ასპექტებთან დაკავშირებით არის ქონებრივი და ფინანსური საკითხები რელიგიური თემების და ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო ფუნდამენტური და მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც დაკავშირებულია იურიდიული პირის სამართლებრივი სტატუსის მოპოვებასთან. კერძოდ აქ იგულისხმება ის, რომ რელიგიურ თემს, მაგალითად საკულტო ნაგებობის საკუთრების უფლება შეიძლება მიენიჭოს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ის იქნება დაფუძნებული იურიდიული პირის სამართლებრივი სტატუსით. ამ შემთხვევაში ეს საკითხი უნდა იყოს საკითხი შეიძლება ჩაითვალოს ერთ-ერთ ფუნდამენტურ მნიშვნელობის საკითხად, ისევე როგორც რელიგიური თემის უფლება, რომ ფლობდეს გარკვეულ ფინანსებს და ეწეოდეს გარკვეულ საქმიანობას ფინანსებთან დაკავშირებულ საქმიანობას, შესაბამისად ეს არ უნდა იყოს კანონმდებლობით იმგვარად დარეგულირებული, რომ რელიგიური თემს არ შეეძლოს არანაირი დაფინანსების წყაროს მიღება, თუ კი ის სამართლებრივად არ დაფუძნდება, მაგრამ მეორეს მხრივ რიგი საკითხები ამ სამქონებრივი და ფინანსურ უფლებებთან დაკავშირებით შესაძლებელია ზოგადად და ნეიტრალური კანონებით სწორედ ამას მოითხოვდეს, რომ რელიგიურ თემს ჰქონდეს იურიდიული პირის სამართლებრივი სტატუსი. ეს არ შეიცვლება რელიგიის ან რწმენის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვათ რაიმე სახის დაბრკოლებად, თუ კი აი ამ გვარი სტატუსის, იურიდიული პირის სამართლებრივი სტატუსის მოპოვება შესაძლებელი იქნება არადისკრიმინაციული ფორმით და არ იქნება გარკვეულ სირთულეებთან დაკავშირებული. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის საპროცესო უფლებამოსილება, კერძოდ რელიგიური გაერთიანების უფლება, რომ წარმოადგინოს საკუთარი თავი და საკუთარი მორწმუნეები, საკუთარი მიმდევრები სასამართლოს წინაშე. ეს არის ერთგვარად უფლება, რომელიც რელიგიურ გაერთიანებას გააჩნია არა თავისთავად საკუთარი ბუნებიდან გამომდინარე, არამედ როგორც საკუთარი მორწმუნეების წარმომადგენელს.
აღნიშნულთან დაკავშირებით უნდა ითქვას, რომ კონვენციის ორგანოების პრაქტიკა პირველ ეტაპზე უფლებას არ ითვალისწინებდა და რელიგიურ გაერთიანებებს ეკლესიებს არ ანიჭებდა უფლებას, რომ წარმოედგინათ საკუთარი მიმდევრები და ეთქიცებინა, რომ ის წარმოადგენდა რელიგიის რწმენის უფლების დარღვევის სუბიექტს, მსხვერპლს. მოგვიანებით ეს პრაქტიკა შეიცვალა და დღევანდელი პრაქტიკის თანახმად, დღევანდელი პრაქტიკის შესაბამისად რელიგიურ გაერთიანებებს აქვთ უფლება, რომ სასამართლოს მიმართონ საკუთარი მიმდევრების სახელით. ფუნდამენტური მნიშვნელობის საკითხი აი ამ კოლექტიურ და ინდივიდუალურ ასპექტებთან დაკავშირებით არის კიდევ ერთი, რომელიც ეხება რელიგიური თემის ან რელიგიური გაერთიანების ერთის მხრივ და მეორე მხრივ კერძო პირის მორწმუნის ურთიერთობას. ანუ იმავე რელიგიური თემის წევრის უფლებებს, რომ ერთა თემის და მისი წევრის უფლებებს. ჩვენ რამდენიმე წინა საუბარში ვახსენეთ ეს საკითხი, რომ რელიგიური სახელმწიფო ვალდებულია, რომ დაიცვას ინდივიდის უფლება, რომ თუკი მას აქვს გარკვეული უთანხმოება იმ თემთან, ან იმ რელიგიურ ორგანიზაციასთან, რომელსაც ის თავს მიაკუთვნებს, მას უნდა ჰქონდეს ამ თემის დატოვების შესაძლებლობა. სწორედ ამგვარად არის ამ პრინციპით არის დარეგულირებული რელიგიური თემისა და რელიგიური მისი წევრის ურთიერთობები, ანუ ამ უფლების კოლექტიური და ინდივიდუალური ასპექტის ეს გადაკვეთა. შესაბამისად, რელიგიურ თემს უფლება აქვს, რომ საკუთარი რელიგიური თემის ავტონომიურობის პრინციპი იმასაც გულისხმობს, რომ მხოლოდ თავად შეუძლია ჩამოყალიბოს ის წესები, რა წესებითაც ის მოახდენს წევრის მიღებას ან არსებული წევრების გარიცხვას და მეორე მხრივ კერძო მორწმუნეს აქვს უფლება, რომ ნებისმიერ დროს დატოვოს ესა თუ ის რელიგიური თემი ან გაერთიანება. ცხადია, მას თუ რაიმე მიმდინარე ვალდებულებები აქვს ნაკისრის შესაძლოა ეს ამ ვალდებულებების შესრულება ან ამოწურვა დაევალოს სახელმწიფოს მხრიდან. სხვა შემთხვევაში სახელმწიფომ არ შეიძლება აიძულოს ან რელიგიურ თემა არ შეიძლება აიძულოს კონკრეტული პირი, ინდივიდი, რომ მან შეინარჩუნოს წევრობა. შესაბამისად, რელიგიის რწმენის თავისუფლება კიდევ ერთხელ დასკვნის სახით უნდა აღნიშნოთ, რომ მოიცავს ორივე ასპექტს, ინდივიდუალურ ასპექტებსაც და კოლექტიურ ასპექტებსაც. კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, რომ ჩვენი სალექციო კურსი უშუალოდ ინდივიდუალურ ასპექტებს ეხება და აქ ამ სალექციო საკითხის ფარგლებში, ამიტომ ჩვენ დამატებით აღარ შევეხეთ ამ საკითხებს და მხოლოდ კოლექტიურ და ინსტიტუციურ ასპექტებს შევეხეთ. უნდა აღინიშნოს, რომ კოლექტიური და ინსტიტუციური ასპექტების თვალსაზრისით საქართველოს კანონმდებლობა საკმაოდ მდიდარია, შესავალში და წყაროების მიმოხილვისას ჩვენ ვახსენეთ მაგალითად კონსტიტუციური თანხმობა, რომელიც უშუალოდ კოლექტიურ და ინსტიტუციურ ასპექტებს ეხება. ვახსენეთ ასევე სამოქალაქო კოდექსი და საგადასახადო კოდექსი, რომელიც რელიგიურ გაერთიანების საქმიანობის დაფუძნების წესებს არეგულირებს და ამდენად უნდა ითქვას, რომ საქართველოს კანონმდებლობა საკმაოდ მდიდარია რელიგიურ გაერთიანების, რელიგიის რწმენის თავისუფლების კოლექტიურ და ინსტიტუციური ასპექტების რეგულირების თვალსაზრისით, თუმცა ამ კანონმდებლობას გააჩნია გარკვეული ხარვეზებიც, ერთის მხრივ მასში დაიკვირვება გარკვეული იერარქიულობა, რაც ხშირ შემთხვევაში დისკრიმინაციის საფუძველს წარმოადგენს და მეორეს მხრივ ის არის არასათანადოდ ჩამოყალიბებული, თუმცა ამ საკითხებზე მსჯელობა არ წარმოადგენს ჩვენი სალექციო კურსის პირდაპირ მიზანს და შესაბამისად ჩვენ კოლექტიურ ასპექტებზე მსჯელობას სწორედ აი აქ ამ საკითხების, ასე ვთქვათ, შეჯამებით დავასრულებთ. კერძოდ უნდა ითქვას, რომ კოლექტიური ასპექტები მოიცავს რამდენიმე ფუნდამენტურ მიმართულებას, რომელიც ქვესაკითხებად იყოფა და ეს საკითხები არის პირველ რიგში რელიგიური თემის ავტონომიურობა, მეორე ეს არის რელიგიურ გაერთიანებების დაფუძნების უფლება, შემდეგ არის მესამე საკითხი, რომელიც რელიგიურ გაერთიანებების ქონებრივ და ფინანსურ საკითხებს ეხება და მეოთხე ეს არის საპროცესო უფლება-მოსილებები.
და ბოლოს უნდა აღინიშნოს, რომ არა მარტო კოლექტიური და ინსტიტუციური ასპექტები, არამედ ზოგადად რელიგიის და რწმენის და თავისუფლების სათანადოდ უზრუნველყოფა მოითხოვს სახელმწიფოს მხრიდან სეკულარიზმისა და ნეიტრალურობის პრინციპების მკაცრ დაცვას, მიუხედავად იმისა, რომ ევროპის სხვადასხვა სახელმწიფოში შესაძლოა დღევანდელ დღესაც არსებობდეს გარკვეული ტიპის სახელმწიფო ეკლესიები ან სახელმწიფო რელიგიები, ამ შემთხვევაშიც ყურადღება უნდა მიექცეს იმას, რომ სხვა ეს წარმოადგენს ერთგვარ ისტორიულ რეალობას, რომელიც ჩამოყალიბდა ისტორიულ წარსულში და თანამედროვე პერიოდში რელიგიის და რწმენის თავისუფლება ამ ქვეყნებში უზრუნველყოფილია სეკულარიზმის და რელიგიური ნეიტრალიტეტის სტანდარტებით და ის რომ კონკრეტულ ქვეყანას გააჩნია სახელმწიფო რელიგია ან სახელმწიფო ეკლესია, თავისთავად არ შეიძლება ჩაითვალოს ამ სტანდარტის, ამ პრინციპების ერთგვარ ხელყოფად. თუმცა ეს ძალიან მრავალმხრივი საკითხია და მარტივი პასუხი ამ თემაზე, ამ საკითხთან დაკავშირებით არ არსებობს. შესაბამისად, აქ უფრო ვრცლად ამ საკითხებზე მსჯელობა შეუძლებელია, ამიტომ აქ შევწყვეტ კოლექტიურ და ინსტიტუციურ ასპექტებზე მსჯელობას და თუკი შემდეგ სალექციო საკითხებში რომელიმე თემა დაკავშირებული იქნება ასევე კოლექტიურ ასპექტთან, ჩვენ შეიძლება ამ კონკრეტულ საკითხის ფარგლებში დავუბრუნდეთ ამ მსჯელობებს. მანამდე კი აქ შევწყვეტოთ ეს სალექციო საკითხი.